ჯობია და მერე სინქრონები, ხო? ხო, მერე ჩავწერ. თუ იმას არ იწერთ მიმართ. აი კადრისთვის უნდა წაიკითხოს. აი ისინიც კადრისთვის უნდა წაიკითხოს. აი ისინიც მოვიდნენ და ჩვენ მოვუწოდებთ ამერიკასა და საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ საბოლოოდ ერთხელ და სამუდამოდ დაუსვას წერტილი რუსეთის იმპერიალისტურ პოლიტიკას, რომელსაც ის ახორციელებს უკრაინაში და რომელიც საფრთხეს უქმნის დამოუკიდებელ ერთიან დემოკრატიულ სახელმწიფოებს. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ აქ და მოვითხოვთ, რომ საბოლოოდ დაესვას წერტილი რუსეთის იმპერიას, მის პოლიტიკას, რადგან დღეს შეიძლება უკრაინა იყოს და ხვალ საქართველოს შეემთხვეს ასეთი პრობლემა. როგორც 2008 წელს, თუნდაც საქართველოში რუსეთმა განავითარა ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია, იგივე მეთოდებით, იგივე ნაბიჯებით დღეს ცდილობს შეიჭრას დამოუკიდებელი უკრაინის ტერიტორიაზე და მოახდინოს მათი ტერიტორიების ხელყოფა. გვინდა რომ საერთაშორისო ორგანიზებულებმა, ცივილიზებულმა სამყარომ უთხრას არა ოკუპაციას და გაატაროს მათ ხელს არსებული ყველა ის საშუალება და ნაბიჯები, რაც ხელს შეუშლის რუსეთის ამ აგრესიას. ჩვენ მოვუწოდებთ ამერიკის შეერთებულ შტატებს უფრო მიიღონ რადიკალური ზომები უკრაინის სუვერენიტეტთან დაკავშირებით. ჩვენ მხარს ვუჭერთ მშვიდობას უკრაინაში და მოვუწოდებთ საერთაშორისო თანამეგობრობას წარმართონ პროცესები სწორად, რომ შეინარჩუნონ მშვიდობა უკრაინაში და ასევე მსოფლიოში.